სახელითა, მამისაითა და ძისაითა და სულისაცმინისაითა. ჩვენთან არს ღმერთი. დიდია ღვთისმსახურების ძალა, მადლი, აზრი, შინაარსი. განსაკუთრებულად იქადაგება წირვა-ლოცვის დროს ქრისტეს განკაცების საიდუმლო, ჩვენი გამოხსნის საიდუმლოს მოგვითხრობს ლიტურგიკული მსახურება და განსაკუთრებულად ყველა მსახურებაზე განსაკუთრებული ყურადღება არის გამახვილებული აღდგომაზე, ქრისტეს აღდგომაზე. და ამიტომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, შეიძლება რა თქმა უნდა არ გვესმოდეს წირვა-ლოცვის შინაარსი აი ამ ეტაპზე ჩვენი მრევლად შედგომის აი ამ ეტაპზე, მაგრამ უნდა ვიცოდეთ ყველამ, რომ ჩვენი მიზანი უნდა იყოს ის და უნდა ვცდილობდეთ ყველანი, რომ გავერკვეთ, სად მოვდივართ, რა არის ესა, რა მსახურება არის. რატომ მოგვიწოდებს მღვდელი და მწირველი, ვსდგეთ კეთილად, ვსდგეთ შიშით, მოხედენ წმინდა სამა შესაწირავსა. რატომ რას გვეუბნება, როდესაც ჯვარს ვსახავს და მშვიდობა ყოველთა, რატომ მოგვიწოდებს თავნი ჩვენი უფალსა მოუდრიკნეთ, ზეგვაქვდინ გულნი, მადლობდეთ უფალსა, და რატომ ამბობს ეკლესია, რომ სარწმუნოებითა, სასოებითა და შიშითა ღვთისათა შემავალთა ამაშინა, ამათვის ვილოცოთ. და რატომ არ ამბობს ეკლესია, რომ როდესაც მედავითნე კითხულობ სამოციქულოს, რას ნიშნავს იმას, რომ მოციქულის სამოციქულო ქადაგებას წინაშე ვდგევართ ჩვენ, და როდესაც მღვდელი კითხულობ სახარებას და ეს ნიშნავს იმას, რომ ღვთის სიტყვა იკითხება ეკლესიაში, და რატომ არ ლოცულობს ეკლესია მათთვის, რომლებიც აი ამ დროს თავისი საქმეებით არიან დაკავებული და თუნდაც ფუსფუსებენ თავისთვის და ან საუბრობენ, რატომ არ ამბობს ეკლესია ამას? იმიტომ რომ ჩვენ დგევართ საშინელი და შესაძრწუნებელი საიდუმლოს წინაშე, და ჩვენ დღევანდელი წაკითხული სახარება ამბობს, რომ მოვალს ჯამი და აწვია არს, როდესაც უკვდრები აღდგებიან. ესე იგი, ნახეთ რას ამბობს: მოვალს ჯამიო და აწვია არსო. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ სახარება ჩვენ ესე გვასწავლის და ესე გვიხადაგებს, რომ ესე იგი, არავინ არ ვიცით, როდის დადგება ჩვენთვის გარდაცვალების დღე და როდის წარდგებით ჩვენ, აღდგებით ყველანი. ამას მოგვითხრობს დღევანდელი მსახურება განსაკუთრებულად, იმიტომ რომ პავლე მოციქულის წერილის სახარებაც, ვინაიდან და რადგან დღევანდელი დღე თქვენ ისით, რომ მიცვალებულთა მსახურება აღვასრულებს, და სამოციქულოს და სახარებას აი ამ შინაარს მოგვითხრობს პავლე მოციქული, ამბობს: მკვდარნი იგი ქრისტეს მიერნი აღსდგენ პირველად და მერმე ჩვენ. ხოლო სახარება ამბობს: აღდგებიან კეთილის მოქმედნი აღდგომასა ცხოვრებისასა, ხოლო ბოროტის მოქმედნი აღდგომასა სასჯელისასა. ჩვენ ისეთ უნდა გვწამდეს აღდგომის, ისეთ უნდა გვწამდეს აღდგომა, მკვდართა აღდგომა. ამაზეა დამოკიდებული მთელი ჩვენი ზნეობრივი და შეგნებული ცხოვრება, რამდენად გვწამ ჩვენ აღდგომა. თუ კი ადამიანი მარტო ამას სოფლით შემოიფარგლება და მარტო ხორცში არის თაფრული მისი გონება, მისი ცხოვრებაც იქნება შესაბამისი. პავლე მოციქული გვეუბნება, რომ არამნებავს უმეცრებაი თქვენიო შესვენებულთა მათვისო, ვითარცა იგი სხვათაო. თქვენ მრევლს ეუბნება, რომ მე არ მინდა, რომ თქვენ უმეცრება ქონდეს, იმიტომ რომ თქვენ გეუბნები, თქვენ გეუბნებათ ეკლესია ყველანი, ვისაც გარდაცვალებული ყავს, ვისი სიყვარულითაც ჩვენ დღე შემოვიკრიბეთ აქ ეკლესიაში, იცოდეთ, რომ აღდგებიან ყველანი და ჩვენც აღდგებით და წარდგებით უფლის წინაშე. რა შინაარსია, რატომ აი ესე ხშირად რატომ შეგვახსენებს ეკლესია ამას? კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ ყოველი კვირის მსახურება განსაკუთრებულად ჩვენ განგვამტკიცებს და მოგვითხრობს აღდგომის სარწმუნოებას.
რატომ არის ეს ესე? იმიტომ რომ აღდგომა არის თავარი საკითხი ჩვენ სარწმუნოებაში, როგორც აი აღდგომის დღესასწაული არის დედოფალი დღესასწაულთა და ყოველთა და აი ამ დღესასწაულზე ჩვენ ვამბობთ ისეთ სიტყვებს, რომელსაც არცეთი ლოცვის დროს არ ვამბობთ. ეს არის ფსალმური სიტყვები: აღსდეგი ღმერთი და განიბნინეთ ყოველი მტერნი მის და იულტოდენ მოძულენი მის პირისა მისაგან. რატომ? იმიტომ რომ აღდგომა, აღდგომის გარეშე ჩვენი აღდგომის სარწმუნოების გარეშე ჩვენი სარწმუნოება მკვდარია და ჩვენი ცხოვრებაც ვერ იქნება სარწმუნოებრივი. დღეს მინდა რომ აი ეს იმედი მოეფინოს თქვენს გულებს, რომ ვისაც გარდაცვალებულები ყავთ, ვინც მისტირით მათ, ვისაც კივათ, ვინც განისტით, ვისაც გენატრებათ, ვისაც გიყვართ, მინდა გითხრათ, რომ თქვენ შეგიძლიათ თქვენი სიყვარულის გამოვლინების შანსი ეხლა უფრო გაქვთ, ვიდრე მაშინ, რომ ისინი ცოცხლები ყოფილიყვნენ. როგორ? თქვენ შეგიძლიათ, რომ აღდგომამდე, საყოველთაო აღდგომამდე, ისინი თქვენი ლოცვით და თქვენი სიყვარულით უკიდურესად ძიმე მდგომარეობიდან ამოიყვანოთ უკიდურესად სასიხარულო მდგომარეობაში. და თუ ამას არ ვაკეთებთ, ხო, კიდევ ერთხელ ვამბობ, ესე იგი ჩვენ არ გვაქვს აღდგომის სარწმუნოება და ჩვენ გვგონია, რომ ჩვენი მიცვალებულები მარადიულად გაქრენ და აი ეს რა სარწმუნოება არის, ხო? თუ კი აღდგომა არ უწამს. თქვენ ისით, რომ დედა ეკლესია, როგორც დედა, ისე მოძღვრავს ჩვენ და გვასწავლის და ისე განგვამტკიცებს, ისე განუგეშებს და ერთ-ერთი დღეს არის ერთ-ერთი დღე, აი ამ დღეთაგანი მე ესე ვიტყოდი, იმიტომ რომ დღეს არის სენება წმინდა შვიდთა ყრმათა ეფესელთა მაქსიმილიანეს, იამბლიხოსის, მარტინიანეს, დიონისეს, ანტონინეს, კონსტანტინეს და იოანეს. ესენი აღესულენ მესამე საუკუნეში უსჯულო იმპერატორ დეკიუსის დროს. მე მინდა ძალიან მოკლედ გითხრათ, იმიტომ აღდგომის შესახებ საუბრობ და თქვენ მინდა რომ განუგეშოთ, გაიმედოთ თუ რამხელა მნიშვნელობა აქვს საერთოდ აღდგომას და რამხელა სასწაულებს უშვებს ღმერთი იმისთვის, რომ ადამიანები გამტკიცდნენ მკვდართა აღდგომის სარწმუნოებაში. იმიტომ რომ იყო ესეთი პერიოდი ეკლესიაში, იყო ესეთი ერეტიკული მიმდინარეობა, რომლებიც მკვდართა აღდგომას არ აღიარებდნენ. დანარჩენს ყველაფერს აღიარებდნენ, მაგრამ მკვდართა აღდგომას არ აღიარებდნენ და უფალმა აი ეს სასწაული, რასაც ახლა მოგითხრობ და რასაც ახლა მოგვითხრობს ეკლესია, სწორედ იმისთვის აღასრულა, რომ მორწმუნე ადამიანებს ჰქონდეთ კიცე სარწმუნოება საყოველთაო აღდგომისა. ჩვენი სარწმუნოების სიმბოლოც ამ სიტყვებით თავდება: მოველი აღდგომასა მკვდრეთით და ცხოვრებასა მერმისამი საუკუნესასა. ამინ. ესე იგი, როგორც მოგახსენეთ, აი ეს ყრმები ცხოვრობდნენ ეფესოში უსჯულო იმპერატორ დეკიუსის დროს, თვითონ იყვნენ დიდგვაროვანი ადამიანები, შვილები, მდიდარი ოჯახის შვილები, მაგრამ ისინი ცხოვრობდნენ ქრისტიანული სარწმუნოებით. და როდესაც იმპერატორი ჩავიდა ეფესოში და მოინდომა თავისი ბილწი რიტუალების აღსრულება, რომლებიც მათი კერპების სამსახურებლად აღესრულებოდა, დაასმინეს, აი ეს ბავშვები დაასმინეს იმპერატორის წინაშე, რომ შენო უცხოებს მოუწოდებო და კერპსახურებებაში მიიღებენო მონაწილეობას და თვითონ შენებიო, შენი უახლოესებიო ქრისტეს აღიარებენო და ქრისტიანულად ცხოვრობენო. დაასმინეს აი ეს ყრმები, წარადგინეს იმპერატორის წინაშე და იმპერატორი იმედოვნებდა რა, რომ დიდხანს არ გაგრძელდებოდა მათი ესე რომ ვთქვათ შეწინააღმდეგება, არ შეეწინააღმდეგებოდნენ დიდი ხანი, საბრძოლველად მიდიოდა და იმედოვნებდა, რომ ოდესას დაბრუნდებოდა ისინი დახვდებოდნენ კერპსახურები. მაგრამ აი ეს ყრმები წავიდნენ ერთ-ერთ გამოქვაბულში და იქ დაიწყეს ლოცვა. და ოდესას და ერთ-ერთი მათ შორის ყველაზე უმცროსი, ვინც იყო იამბლიქო, გადაცმული გლახაკის შესამოსელში გამოდიოდა ხოლმე ქალაქში და პურს ყიდულობდა, რომ შემშიერი არ მოკვდარებდნენ.
მერე მოხდა ისე, რომ როდესაც ჩამოვიდა იმპერატორი და გაიგო, რომ ეს ბავშვები იქ იყვნენ და ისევ ქრისტეს სარწმუნოები ცხოვრობდნენ, ამოაქოლინა აი ამ გამოქვაბული შესასვლელი და ამით მოკლედ იფიქრა, რომ დამარხა ისინი ცოცხლად. ამის შემდგომ გადის დაახლოებით ორი საუკუნე, უკვე მორწმუნე იმპერატორ თეოდოსის დროს ხდება ესეთი რამ. ხოდა სანამ ესე იგი სანამ ეს მოხდებოდა, სანამ ამოქოლავდნენ აი ამ გამოქვაბულს, მანამდე ღმერთმა მოახყო ესეთი სასწაული მათ თავზე, რომ ყველას მიეძინათ, ანუ გარდაიცვალნენ ყველანი, სანამ მათი ესე როგქვათ ასე წამებით მოკლავდნენ. და იმპერატორ თეოდოსის დროს ორი საუკუნის შემდგომ, როდესაც ეკლესიაში მძინვარებდა აი ეს ერესი და ურწმუნოება აღდგომის, მკვდართ აღდგომის შესახებ, აი სწორედ მაშინ გამოეღვიძათ მათ და ჩოულებრივად აი ეს უმცროსი ყრმა წამოვიდა ქალაქში პურის საყიდლად. დაბნეული იყო, შევიდა ქალაქში, ჯვრებია გამოსახული, აქეთ მღვდელს ხედავს, იქეთ ეკლესიებს ხედავს და იფიქრა, სადმე სხვაგან ხوارდ მოხდიო და მერე იფიქრა, პურს ვიყიდი და წავალო. მივიდა და ეს იმპერატორის გამოსახულებიანი ფული იყო დეკიუსის წინა, მაშინდელი იმპერატორის, როდესაც მათ მიეძინა და რომ მისცა გამყიდველს, გამყიდველმა დაუძახა ესე რომ ვთქვათ და შეიპყრეს აი ეს ბავშვი და მიიყვანეს ქალაქის თავრის წინაშე, რომ აი იმპერატორის ისა აქო მონეტები აქო და როგორც ჩანს მოპარული აქო და წარადგინეს ქალაქის თავის წინაშე. იქვე იყო ეპისკოპოსი ამ დროს, აი ამ ქალაქის თავთან, ანუ სტუმრად იყო და ეს ბავშვი დაბნეული ლაპარაკობდა, კაცო, თვითონაც ვერ გაიგო ვერაფერი და ამათაც ვერ გაიგეს ვერაფერი, მაგრამ ეპისკოპოსმა მიხვდა, რომ რაღაცაშია საქმეო და წაიყვანა აი ეს ეპისკოპოსი და ეს ხალხი, წაიყვანა, მიიყვანა აი ამ გამოქვაბულში. და სანამ აი ამ გამოქვაბულს ამოქოლავდნენ, ერთ-ერთმა მორწმუნე ადამიანმა აი ეს ალუმინის ფიქალებზე გამოტვიფრა, ეს დააწერა ეს ამბავი. მოკლედ რა მოხდა, როგორ მოხდა, დააწერა ამ ბავშვების სახელები. და როდესაც იპოვეს ეს ფიცარი და ზეწარწერა, მიხვდნენ უკვე რაშიც იყო საქმე. და რა თქმა უნდა, ადიდეს უფალი, მაგრამ კიდევ მეორე სასწაული ის მოხდა, რომ მათ თვალწინ აღსრულდნენ ყრმები და იქვე იმპერატორმა მოიფიქრა, რომ ოქროს ლუსკუმები გაეკეთებია მათთვის, იმიტომ რომ ამხელა სასწაული იყო და გამოეცხადათ ეს ყრმები თვითონ და უთხრეს, რომ ჩვენო მიწისაგან აღდგებითო ყველანიო, არა ოქროსაგანო, არამედ მიწისაგანო, ამიტომ სთხოვეს იმპერატორს, რომ ამავე გამოქვაბულში იყო ჩვენი საფლავებიო და აი ესეთი სასწაული აღესულა იმის განსამტკიცებლად, რომ იმ დროის მორწმუნეებს და ყველა დროის მორწმუნეებს ჰქონდეს მტკიცე სარწმუნოება აღდგომისა. მერთმა ინებოს, რომ საყოველთაო აღდგომის ჟამს, როდესაც ჯერ მკვდრები აღდგებიან, წარდგებიან უფლის წინაშე, მერე ჩვენ ყოველი და განვიჯებით, ინებოს ღმერთმა, რომ შეიწიროს, შევთხო უფალს, რომ შეიწიროს აი თუნდაც დღევანდელი თქვენი სიყვარული, თქვენი მიცვალებულებისადმი, თქვენი სარწმუნოება აღდგომისადმი შეიწიროს და მაშინ შეგვიწყალოს უფალმა და მაშინ მოგცეს შენდობა და დაგვაყენოს მართალთა თანა ჩვენს და ჩვენი მიცვალებულების. ამინ.